საქართველოს ეროვნული გმირი არჩილ ტატუნაშვილი დღეს 36 წლის გახდებოდა. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ოჯახის წევრებსა და მეგობრებთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. არჩილ ტატუნაშვილი ახალგორიდან გაიტაცეს, მისი ნაწამები ცხედარი კი ქართულ მხარეს 26 დღის შემდეგ გადმოსცეს. ეს საქმე სტრასბურგის სასამართლოშიცაა დარეგისტრირებული. საქართველოს ეროვნულ გმირს დღეს 36 წელი შეუსრულდებოდა. მუხათგვერდში არჩილ ტატუნაშვილის საფლავზე ახლობლებმა, ნათესავებმა, მეგობრებმა და მოქალაქეებმა შეკრება დილიდან დაიწყეს. საოკუპაციო რეჟიმის მიერ მოკლული ქართველი სამხედროს მშობლებს იმედი აქვთ, რომ დამნაშავეები კანონის სრული სიმკაცრით დაიჯებიან. ამ დღისთვის მთელი კვირა ემზადებოდა ხოლმე, რომ მეგობრები, ნათესავები, ახლობლები მოეწვიოს, განსაკუთრებით უყვარდა თავისი დაბადების წელს. ორი ბრალდებულია და რა ვიცი, მე იმედი მაქვს, რომ როცა იქნება აღმოჩნდებიან სავალდებულოს კამზეს არაკაცები. არჩილ ტატუნაშვილი რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სარჩელს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო განიხილავს. საქმეს, რომელიც სტრასბურგში ცენტრმა ემპათიამ გააგზავნა, თანახავს 87-გვერდიანი კომპლექსური ექსპერტიზის დასკვნა, რომლის მიხედვითაც მტკიცდება, რომ ტატუნაშვილი სიცოცხლეში სხვადასხვა მეთოდებით აწამეს და სიკვდილის მიზეზი სასტიკით სემა გახდა. ექსპერტიზამ გამოავლინა, რომ ტატუნაშვილს სხეულის სხვადასხვა მიდამოში, მათ შორის თავის არეში, დაზიანებები ხელკეტებით ჰქონდა მიყენებული. რეგისტრირებულია სარჩელი და მინიჭებული აქვს ნომერი, ამჟამად ველოდებით კომუნიკაციის ეტაპს. შესული არის ასევე სახელმწიფოთა შორის სარჩელი და ეს არის უფრო ზოგადი სარჩელი, რა თქმა უნდა, მასში მოყვანილია სხვადასხვა კონკრეტული საქმებიც, მათ შორის არჩილ ტატუნაშვილის საქმეც და იმის გამო, ვინაიდან სახელმწიფოსაც აქვს შეტანილი, ველოდებით, რომ უფრო სწრაფად იქნება და დაჩქარებულად ამ სარჩელის განხილვა. პარალელურად საქმე განიხილება მცხეთის რაიონულ სასამართლოში, სადაც 140 მოწმე უნდა დაიკითხოს. 26-დღიანი ლოდინის შემდეგ, როდესაც ოჯახს სეპარატისტულმა რეჟიმმა ცხედარი დაუბრუნა, არაადამიანური მოპყრობისა და წამების საქმეზე საქართველოს პროკურატურამ ბრალი დაუსრებლად წარუდგინა საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებს, დავით გურციევსა და ალიკ ტაბოევს. ორივე ბრალდებული ამ დრომდე ინტერპოლის წითელი ცირკულარით იძებნება. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მიერ ჩადენილი დანაშაული 12-დან 20 წლამდე ან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. დამნაშავეები ჯერ კიდევ არიან დაუშველი, ვინც მას მოუსწრაფა სიცოცხლე და ოჯახს, ეს თარიღი უქცია ტრაგედიად, ისევე როგორც თითოეულ ჩვენგანს. მაგრამ დღესაც ჩვენი დელეგაცია ჟენევაში და სახელმწიფო მთლიანად ყველა ინსტრუმენტის გამოყენებით გააგრძელებს ბრძოლას იმისთვის, რომ ამ მკვლელობის დამნაშავეები იქნენ დასჯილი და მომავალში აღარ ხდებოდეს ის, რაც ხდება ოკუპაციის პირობებში. არჩილ ტატუნაშვილის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა 2018 წლის 22 თებერვალს გაიტაცეს. 23 თებერვალს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ტატუნაშვილი ცხინვალის იზოლატორში გარდაიცვალა. დე-ფაქტო ხელისუფლებამ ეროვნული გმირის ნაწამები ცხედარი ქართულ მხარეს გარდაცვალებიდან 26 დღის შემდეგ გადმოსცა.